გამარჯობა. გამარჯობა. ეს ამეთქო ის კატეგორია, ხო? კი. ადამიანის ნორმალური ანატომიის დეპარტამენტი. იაკარის დღეზე დაგვეთვა მიერე. არის ხავი? აი. მეორე ჯგუფი ხარ, ხო? კი, შე. კი. რა, იაკარის ლიახსენი, რა მე გამოვტავე? არა, ისეთი არა. ხო, არ ვიყავი ვაფშე ქალაქში, ქვეყანაშიც. შტატებში ვიყავი რა. აი შევიდე, მოგონი გვაგვიანი. და რა? სამ. და შეგეკვია? ნიკო, შენ თემე და სიამო. ჩემო ფოსი. ეგ ვაფშე ნარგისახელია. კი, ბაბუაჩიზე. აა მეოთხე აუდიტორია უნდა იყოს ესე. კი, კი, სილაბუსი ეწერა ბოლოში. გამარჯობა. მეორე ჯგუფი ხო? გამარჯობა. სამი. შეიძლება. ჩველები ხარ? ჩველები? მაგას როგორ ჩველებს? ვამილებიო. ცოტა ნერვიულობა ის პირველი ჯგუფია და ახლა შემო საყვარელი ყველაფერი ბებია და კარგი. ძალიან დიდი მადლობა. თავი მშვიდად იყავ. აი შევიდი ხარო მეღოდები. გამარჯობა. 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 გამარჯობა ბავშვებო. მე ვარ ნანა ჯაფარიძე და ამ სემესტრში თქვენი ლექტორი მე ვიქნები. იმედი. დიახ. შეიძლება. დიახ, მოგზადეთ. ზოგადად დაგიანება არ გყავს, მაგრამ დაგზადეთ. კარგი კოლეგებო, თავიდან გადაცნობით, ვინც აქ არიყავით. მე ვარ ნანა ჯაფარიძე, ამ სემესტრში თქვენი ლექტორი მე ვიქნები. და მოდი დავიწყოთ მაშინ ერთმანეთის გაცნობა, სიზდან დავიწყებ. დიახ, მოგზადეთ. კაცრავა, შეიძლება. მოდი ნატალი, გამარჯობა, მოგზაურობა. მოგესალმებით ყველას. მე ვარ ნატალი ცაბაძე, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის თვითმართველობის მედიცინის დეპარტამენტის ჰედი. მინდა პირველ რიგში მოგივლოცოთ სასწავლებლის დაწყება და მინდა პატარა საჩუქრები გადმოგცეთ სამედიცინო ხალათები თითოეულ თქვენგანს და ძალიან ეჭიმეთი მაქვს რომ ეს პატარა საჩუქარი თქვენთვის წარმატებული კარიერის დასაწყისი იქნება. მადლობა. აი დავარიგოთ. დაგეხმაროთ. მადლობა. სომალი გაკეთდება პირველ კურსელთა ჩათი, სადაც განვიხილოთ დეტალებს და მოგაწყვეთ ინფორმაციას სხვადასხვა ღონისძიებებთან დაკავშირებით. მათ შორის welcome party იქნება და ასევე სხვა აქტივობები. ახლა კი დაგემშვიდობებით დიდი ბოდიში ხალხო. არა, რა, საბოლოოდ. კარგად. კარგი, ჩვენ შეგვიძლია მოწესრიგი და ფანიძე დემეტრე. დემე დამიძერი. და რა საჩი მშვენიერი სახელი? ვა, დემე ფეხბურთელი ხარ? რატო? აბა დემეო. რა ბაზარია რა? დიდი ქართველი გეფის. დემეტრე მეორე თავდადებული სახელი ქვევია. კარგი, გავაკეთოთ. მაისურაძე ნინო. აკო. მაჭარაშვილი ლუკა. გონია. კარგი, გასწრები. ნოზაძე ნია. ვარ. უფლისაშვილი დათო. აი ესეც არ არის ხო? ვარ. დათო. კარგი, გასაგები. ქემხიშვილი აიდა. ვარ. ყურვა რუსკა. ჩაჩავა ნიკო. ვარ. კარგი. ჭაფოძე უფოსი. გახლავართ. კარგი. კარგი კოლეგებო, პირველ რიგში მინდა მოგივლოცოთ ახალი სასწავლო წლის დაწყება. ძალიან მინდა რომ ეს პროცესი თქვენთვის სასიამოვნო იყოს, იმიტომ რომ მე კარგად მახსოვს პირველ რიგში დღე უნივერსიტეტში და მინდა რომ გაიაზროთ რომ ეს არის ძალიან საპასუხისგებლო ეტაპი თქვენს ცხოვრებაში. შეიძლება უპასუხო. კარგი, უპასუხე, რომ ძალიან ხო სხვა დროს აღარ გამოდის ესეთი რაღაც, კარგი? სტუდენტს ტელეფონზე სალაპარაკოთ, რომ არ უნდა გქონდეს. უნდა გესმოდეთ, რომ მნიშვნელოვან საქმეს მოგიდეთ. სკოლის ედა მოგო ჩაია. პატარები აღარ ხართ. ექიმი ხიდია ღმერთსა და ადამიანს შორის.
უნდა გესმოდეთ რამ ხელა პასუხისგებლობა აიღეთ თქვენ თავზე, როცა აირჩიეთ ეს პროფესია. საიდანაა ეს მოდის თქვა თქო რამედი ეს ბავშვს აირჩიებს პროფესიას, რა სირჩიებს, ან რა ბედიელი სია. აი თქვენ აიღეთ და გადაჭერეთ და მოჭერეთ. შეხედე ამ ბუკს. ის მინდა სუფთა. ცოდვები არ ამზიებს. უცოდველი ამ ქვეყანაზე არავინ არ არის. მაგრამ სასორზე კაცობას და ცოდვებს უწოდებ. კაცობა უნდა გადასულოს. კაცობა შეიძლება შეიშოს. მართალია. ნიავია გარეთ. ვახო შენ? წყალი, წყალი. დიეტაზე. დიეტაზე. შენ რას დაალოდ? კენკრის ჩაი, კენკრის ჩაი. კაროჩ დავიმახსოვრე რა. ესე იგი შენ ლატე. აუ შენ დამავიწყ, შენ რა გიჩა? ყავა. რომელი? ციანი. რავი, ლატე კაპუჩინო. მეორე კაპუჩინო. აი ესე იგი შენ ლატე, კაპუჩინო, ფორთოხლის წვენი, არაფერი. წყალი, დიეტა და კენკრიშაი. აი, მოვალე. აუ, დები, მოიცარა ერთი წამი. ვიხარ გამდენია და ჩაგერიცხა. აი, იყოს არ მიდა მართლა. აუ, არა, მიტყდება, ეხა ჩაგერიცხა. სხვა დროს იყოს, მართლა. ხო, მერე რა პუნქტია, ჩაგერიცხა. აი, რა, მაშინ შენთვის შენები. ხო, კაი. გამოგართვა? აუ, არა, და ძალიან მიტყდება, რა პუნქტია. აა, და შენ საცხოვრო? ეგ რა შოშია? ისე? წერეთელზე რა იყო ტეხას? იასნა. და შენ საიდა? რა? საცხოვრო. ვერაზე. ვაუ, ეს კი? ხო არ გადა? გიუშა, საცხოვრო ვერაზე? ხო. გადაო, ჩემი. აა, 51 წელი და შენ დავითასაც ისრო უეჭველი. რომელი დავითა? ნინიძე. კი, კი, დაცა. გადაო, ორივე ჩემი ბრატია, იმენა, ერთად ზუ. ესნა. აი, რომ ჩემ მოვიდა რა, დამეხმარე ხა. მოდი, მოდი, მოდი. აი, წყალიანი, აი, კაროსა, ეს და ის ჩემი. სატყობა. შენ წყალი, შენ გიდო და ლატე, ხო? არ
აი შენი კაპუჩინო. სათობა. არა. ავდები? რა? ის გავა. აი რა საკეთ მართლა? აუ გამომორ. არა მართლა არ ვიცი. სხვა დროს იყოს რა. აი რა დღეს ფული ყველას გვაქვს ხო? აუ ჩავი ჩა. მე ხო ავწავე. აუ მე გარეთ ნაყინი საჭველები არ მქონს. აბა როგორი საჭველები? კი, ჩაკაპული ვისაღე. აუ, სამეჯისაც ეყავზე მინდა შევიდე. ჩემ არათესავმა მითხეს არის მსგავსი წრეებიო. თეატრალური წრეცა. მართლა. ო, მე და მირეკეს აგვისტოში სპორტის დეპარტამენტიდან. სპორტსმენი ხა? ფეხბურთი? ხო, მამა. რავი, ეხა ჩუფერეს ახლა გამოვედი პარკში. კაი, რა პრობლემაა? გუშინ მორიგერო იყავი, აღარ გაგაგვიძა და დედამ წაიყვანე მამას მანქანა, არ არის პრობლემა. აი რატომ მიტრაკე პირველი დღია, ხო? აუ. დაი, მოვიდა. აუ სამწუხაროდ მე უნდა გავიდე. თუ იმეს გინდა გაგიყვან. აუ მეც გასასვლელი. ლესელი ძეზე მივდივარ და იქეთ ხوار მიდი. წამო გაგი. Сабрало мог да утрис. Расе. Яучи. Ну, сочио. Фулия, так? А. Айдам, мыся. Чёрт. Да уж царь, да. Чем ещё, да?